თუ მძღოლი ხარ და მგზავრობას აპირებ, წაიკითხე ეს ლოცვა, რომელიც დაგიცავს შენც და შენს მგზავრებსაც, ან წაუკითხე ის შენთვის საყვარელ და ძვირფას მძღოლს. ლოცვა მძღოლთა შეწევნისა და დაცვისათვის. ყოვლად სახიერო და ყოვლად მოწყალეო უფალო, მფარველო ჩვენო, წყალობითა და კაცთმოყვარებითა შენითა, გევედრები მე უღირს იესე, დაგვიფარე მეხსეულისა სიკვდილისაგან, გვიხსენ ყოველთა განსაცდელთაგან, მე ცოდვილი და ყოველი თანამავალნი ჩემნი, ჩემზე დამონდობილნი, შემეწიე მე, რათა უვნებლად წარვიყვანნე იგინი ადგილთა თვისთა მეოხებითა ღვთისმშობელისათა და ყოველთა წმიდათა შენთათა. მიხსენ მე უფალო, რათა შემძლებელ ვიქმნეს პეტაკითა მით სინდისითა მიწევნად ფრიადსა მას, მხცოვანებასა ჩემსა და არა დამძიმებულ ყოფად სული ჩემი ბრალით ამით მოყვლისა, გინა დაბძარვისა კაცთასა. უდებებით ამით ჩემითა, რათა მარადის იდიდებოდეს ყოვლა წმიდა სახელი შენი, მამაო, ძეო და სულო წმიდაო, სამებაო ერთარსებაო, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.